ყოველდღიურად მედიკამენტებზე ფასების გაზრდა მოდის. არის წამლები ზოგიერთი ისეთ, რომ უჭირს პენსიონერს. ამან ამ წამლის ყიდვა მედიკამენტის და ეძებს რომ განსხვავებული რაღაცა მოძებნოს ეს შეყვარდა იაფასიან და რაღაცა წამალი შეიძლება. რომელიც შეიძლება იმდენად არ წაადგება მის ჯანმრთელობას, როგორც ის ძვირადღირებული წამლები, რომლებიც არის. გაჭირვებით უმკლავდებით, რომ მედიკამენტი შევიძინოთ ისე ნორმალურად, რომ პატარა გევიხანძლივოთ სიცოცხლე, ჯანმრთელობა შევინარჩუნოთ და აგერ მედიკამენტების ამბავში რომ მევიხმართ თანხას, იმ თანხას აგერ კვების ამბავში ვაკლებთ. საჭმელის რაციონში რომ რაც საჭიროა მოხუცებული ადამიანისათვის ნორმალური კვებისათვის, იმას დავაკლოთ და აგერ წამალი შევიძინოთ. ჩვენი პენსიით ოჯახს ჩენა დამძნელია. იმიტომ რომ ჩვენ პენსიონერები ალბათ, იმიტომ გვაძლევენ ამ პენსიას, რომ მოხუცები ვართ და თავისებური გაჭირვებები გვაქვს რაღაც ცხოვრებაში, წამალი გვჭირდება, რაღაცა გვჭირდება და იმ წამლის ფულადაც არ არის საკმარისი ბევრ შემთხვევაში, მაგალითად ის პენსია რასაც იძლევია. თუ ძვირდება ყველაფერი თუ არა, ფასის დაკლება არაფერზე არ არის. ერთი მხარე რო ძვირდება, ეს იწვევს მეორე მხარეს კიდევ გაძვარებას და ასეთი წინააღმდეგობები ხდება ცხოვრებაში. რამდენი პენსიონერი ქუჩაზე ზის და ორ კაპიკს მაცხოვრობს, რომ ან წამლის ფულად იხმაროს, ან პური იყიდოს, ან რაღაცა ასეთი შემთხვევები.